მოგესალმები, თქვენ უყურებთ მეორეს. ეს გადაცემა ჯანმრთელობის საათია, რომელსაც მე, მარიამ ხომარიკი წარმოგიდგენთ. დღევანდელ გადაცემაში თქვენ ნახავთ. რა უნდა ვიცოდეთ გულის დაავადებებზე და როგორ ავიცილოთ თავიდან გართულებები? კარდიოლოგი ლიკა, ბოლქვაძე გადაცემაში ჯანმრთელობის საათი. რა პროფილაქტიკური გამოკვლევების ჩატარებაა საჭირო გულის დაავადების განვითარების თავიდან ასაცილებლად? ამ საკითხზე გვესაუბრება კარდიოლოგი ლიკა ბოლქვაძე. მოგესალმებით, ხალბატონო ლიკა, მადლობა რომ ჩვენთვის გამონახეთ დრო. მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით მეორეს მაყურებელს, მიხარია რომ ვიღებ თქვენს გადაცემაში მონაწილეობას. რომელია ყველაზე გავრცელებული კარდიოლოგიური დაავადება ჩვენს ქვეყანაში? სანამ უშუალოდ გადავიდოდი კარდიოლოგიურ დაავადებებზე, ორივე სიტყვით გეტყვით რა არის კარდიოლოგია და რას ვიმსახურებით ჩვენ კარდიოლოგები. ეს არის მეცნიერება, რომელიც შეისწავლის გულის სისხლთა სისტემას, მის ანატომიურ, ფიზიოლოგიურ და მორფოლოგიურ ფუნქციებს, როგორც ნორმალურ მდგომარეობაში, ასევე პათოლოგიების დროს. დღესდღეობით გულსისახვთა სისტემის დაავადებები განიხილებიან მსოფლიოში აბადობისა და სიკვდილობის ყველაზე ხშირ მარკერად. სოფლიოში, ისევე როგორც ჩვენთან საქართველოში, ყველაზე ხშირად ვაწყდებით, ეს არის არტერიული ჰიპერტენზია, სხვადასხვა პათოლოგიის გულის უკმარისობა, გულის არითმიები, ათეროსკლეროზი, კარდიომიოპათიები, შეძენილი და თანდაყოლილი მანკე. რა სიმპტომებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ არ გამოგვეპაროს რაიმე სახის დარღვევა? როდესაც ადამიანი უჩივის ტკივილს გულმკერდში, ეს უკვე არის სიგნალი იმისა, რომ ადამიანმა მიმართოს ექიმს. უკვე ექიმი გააკეთებს დიფერენცირებას, ეს არის გულთან დაკავშირებული თუ არა. უფრო მეტად საყურადღებოა, როდესაც ეს ტკივილი, დისკომფორტი, წვა არის მკერდისვლის უკან, რომელიც შესაძლოა თავიდან აღმოცენდეს ფიზიკურ დატვირთვაზე, შემდეგ კიდევ მოსვენებულ მდგომარეობაში. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და საყურადღებოა ადვილად დაღლა, უჰაერობა, ქოშინი, დიურეზის, ანუ გამოყოფილი შარდის შემცირება, თავბრუსხვევა, თავის ტკივილი, გონების კარქვა. სასურველია, რომ ამ სიმპტომების აღმოჩენისთანავე უმოკლეს დროში მიმართოს ავადმყოფმა ექიმს, რათა მოხდეს დროულად დაავადების გამოვლენა და შემდგომ უკვე ისეთი გართულებების თავიდან აცილება, რაც საბოლოო შეიძლება გახდეს ადამიანისთვის. ძირითადად რომელი ასაკიდან იჩენს თავს კარდიოლოგიური დაავადებები? საერთოდ ნებისმიერ ასაკში დაწყებული ახალშობილებიდან ღრმა მოხუცებულობამდე შესაძლებელია კარდიოლოგიური პათოლოგიის გამოვლენა. მაგრამ მიჩნეულია, რომ ძირითადად ეს ასაკი არის მამაკაცებში 40 წლიდან ზემოთ, ხოლო ქალბატონებში 55 წლიდან ზემოთ. მაგრამ აქვე უნდა დავძინო, რომ ისევე როგორც სხვა დაავადებები, კარდიოვასკულარული დაავადებებიც გახალგაზრდავდა, რაც ნიშნავს იმას, რომ უფრო და უფრო ხშირდება ასაკობრივ რისკს მიღმა მყოფ ადამიანებში კარდიოლოგიური პათოლოგიების გამოვლენა. რომელია პროფილაქტიკური გამოკვლევები და რა არის ის? ეს არის რუტინული სისხლის საერთო, კოაგულოგრამა, კრეატინინი, ლიპიდური სპექტრი, ეკგ, იგივე ელექტროკარდიოგრაფია, ეხოკარდიოგრაფია, იმის მიხედვით უკვე რა სიმპტომები არის 24 საათიანი ეკგ ჰოლტერ მონიტორინგი და დატვირთვის სტრეს ტესტი. ეს კვლევები, რაც ჩამოვთვალეთ, არის აუცილებელი იმ შემთხვევაშიც, რომ როდესაც არ არსებობს რაიმე სიმპტომი, ანუ ჩივილი პაციენტისთვის, მოხდეს უშუალოდ დიაგნოსტირება თავიდანვე პათოლოგიური დაავადების, რათა არ მოხდეს შემდგომ ისეთი მძიმე დაავადებების განვითარება, რაც მოსდევს კარდიოლოგიურ დაავადებების შემდგომ გართულებას. გულის დაავადებების რისკ ფაქტორი რომელია? კარდიოვასკულარული დაავადების განვითარების რისკ ფაქტორი რამდენია? დავიწყოთ ასაკის, ქესი, ამ მხრივ ამაკაცები ცოტა უფრო დაჩაგრულები არიან. შემდეგ გადავიდეთ თამბაქოს მოხმარებაზე, გადავიდეთ ჭარბწონაზე, ადინამიაზე, ოდესაც პასიური ცხოვრების ცხოვრობს ადამიანი, არაჯანსაღი ცხოვრების წესი. აუცილებლად სახსენებელია დისლიპიდემია, ეგრეთ წოდებული ქოლესტერონის მაღალი დონე ორგანიზმში. და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ასევე მიმკვიდრული წინასწარ გაწყვეტა.
როგორი უნდა იყოს არტერიული წნევის მაჩვენებელი ნორმაში? ერთად, არტერიული წნევა, როგორც ზემოთ უკვე ვთქვით, არტერიული ჰიპერტენზია საკმაოდ პოპულარულია ჩვენს მოსახლეობაში. დღის განმავლობაში შესაძლოა რამდენჯერმე აიწიოს და დაიწიოს არტერიული წნევის მაჩვენებლებმა. თითოეული ინდივიდისთვის არტერიული წნევა არის ინდივიდუალური. ეს არის მაგალითად ასაკობრივი ცვლის მიხედვით, წონის მიხედვით. მაგრამ თანამედროვე გაიდლაინებით ზრდასრული ადამიანის წნევა, სისტოლა, უნდა მერყეობდეს 100-დან 119 მმ ვერცხლისწყლის სვეტისა, ხოლო დიასტოლა უნდა მერყეობდეს 60-დან 89 მმ ვერცხლისწყლის სვეტისა. თუ ხშირად აქვს ადამიანს 140-90 არტერიული წნევა, ეს არის პირველი სტადიის ჰიპერტენზიის მარკერი და უნდა მიმართოს აუცილებლად ექიმს, ეს იქნება ოჯახის ექიმი თუ ეს იქნება კარდიოლოგი, რათა თავი დავიცვათ სამიზნე ორგანოების დაზიანებისაგან, ეს იქნება გული, თავისტვინი, თირკმელი, თვალი, რაც მოსდევს აუცილებლად არტერიული ჰიპერტენზიის ხანგრძლივ განვითარებას. როგორ შეიძლება აუცილოთ თავიდან კარდიოლოგიური დაავადებები? როგორც უკვე აღნიშნეთ, არსებობს რამოდენიმე ფაქტორი, რომელიც მოქმედებს ზოგადად გულ-სისხლთა დაავადებების განვითარებაზე. ეს არის აღნიშნული რისკ ფაქტორები, ამათგან, ამ რისკ ფაქტორებიდან არის რამდენიმე, რომლის კონტროლიც ჩვენთვის შეუძლებელია. ეს არის სქესი, ასაკი და გენეტიკა, მაგრამ არსებობს ფაქტორები, რომელთა კონტროლიც ჩვენთვის შესაძლებელია, მაგალითად თამბაქოს მოხმარება, ფიზიკური აქტივობა, წონა, არტერიული წნევა, შაქრიანი დიაბეტი. თუ ამ ფაქტორებს გავაკონტროლებთ და დავაკვირდებით ჩვენს მდგომარეობას, დავინახავთ, რომ ბუნებრივად შემცირდება ეს რისკები, რამაც შესაძლოა ადამიანი სავალალო შედეგებამდე მიიყვანოს. მე მაგალითად ჩემს პაციენტებს ხშირად ვეუბნები ხოლმე, რომ აი რეგულარულად აკონტროლონ არტერიული წნევა, წელიწადში ერთხელ მაინც გააკონტროლონ ლიპიდური ცვლა, გლუკოზის რაოდენობა, მიიღონ ნაკლებად ცხიმიანი და მარილიანი საკვები და იმოძრავონ აირჩიონ ცხოვრების ჩასაღი წესი. დიდი მადლობა. ჩვენს კითხვას პასუხობდა ექიმ კარდიოლოგი ლიკა ბოლქვაძე. დღევანდელი გადაცემა კი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.